მოგესალმებით, მეგობრებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ჩემი არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. გინდათ მასთან დაოჯახება და მას თუ უნდა? აბა ვნახოთ. შევეკითხოთ ტაროს. გინდათ თქვენ მასთან დაოჯახება და მას თუ უნდა? აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია აქვს ტაროს ამასთან დაკავშირებით. თქვენი ურთიერთობა ეხლანდელი ურთიერთობა. ეხლა როგორ გამოიყურება ტარო, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? თქვენი ურთიერთობა წარსულში როგორი იყო? თქვენი ურთიერთობა როგორ განვითარდება მომავალში? მისი ფიქრები და მისი ინტერესები. და საბოლოო შედეგი. ესე იგი, თქვენი ურთიერთობა ეხლა როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას ეხლა ამჯერად? თქვენი ურთიერთობა ძალიან ისეთ რყევებს განიცდის, რომ კიდე რაზე დგას, კიდევ მიგვირს. თქვენი სურვილი რომ არა, ალბათ რა ვიცი, დაიმსხვრეოდა. ყოველ შემთხვევაში თქვენი სურვილი და თქვენი გრძნობები არის შემორჩენილი, მაგრამ აი მას რა გრძნობები აქვს თქვენს მიმართ? მისი გაურებული ხასიათი, ორგული, არაგულწრფელი, თითქმის მასში უკვე დასამარებულია ეს გრძნობა, თითქმის. თქვენ ჩანხართ ამ ურთიერთობაში სევდიანი თქვენს გრძნობებთან ერთად. ვნახოთ აბა, წარსულში როგორი ურთიერთობა ჰქონდათ. ვნახოთ. ეს ურთიერთობა წარსულში დაიწყო მაშინაც თქვენ ცხოვრებაში რაღაცა დამთავრდა ერთი პერიოდი და მერე გაიცანით ეს პიროვნება. ძალიან კარგად მიდიოდა ყველაფერი, ბედნიერად გრძნობდით ორივე თავს. ძალიან კარგად როიწყვენ, აი თქვენ ბევრი რამე ისწავლეთ ამ ურთიერთობიდან. ხო, ეს ეხლა. და აბა ვნახოთ შემდეგში როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? მინდა გითხრათ, რომ ეს ურთიერთობა უკვე თითქმის დასრულებულია და თქვენ ცხოვრებაში იწყება რაღაც ახალი ეტაპი. ახალი ურთიერთობა და ჩქარობს იცით ეს ურთიერთობა თქვენს ცხოვრებაში და დაგავიწყებთ აი ამ ყველაფერს, აი ამ ტკივნეულ გრძნობებს, ყველაფერს დაგავიწყებთ. ისეთი ბედნიერება გელით თქვენ პირად ცხოვრებაში. ვნახოთ აბა, აი ამ პიროვნებ, აი ხლანდელი ვინც ყავდათ თქვენ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ ვნახოთ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, რა თქმა უნდა, არასერიოზული გრძნობები. ეს იყო მხოლოდ გართობა და დროს ტარება, მეტი არაფერი. და ხო გეუნებით არა, დაგავიწყებთ თქვენ. აი ნახეთ, მინდა გაჩვენოთ მომავალში
მინდა გაჩვენოთ, ეს არის პირველი ვარიანტი, მინდა გაჩვენოთ მომავალში. აი ეს ურთიერთობა რომ დასრულდება და წარსულს რომ გაატანთ, ხო? აი მერე ნახეთ როგორი პირადი ცხოვრება გელოდებათ, ჩემო კარგო. აი ძალიან ჩქარობს. იცით, შეიძლება ითქვას, რომ აი ამას ელოდება, როდის გაუშვებთ თქვენი ცხოვრებიდან და წარსულში როდის გაუშვებთ, რომ აი ეს შემოვიდეს, ეს პიროვნება თითქოს ჩასაფრებულია, თითქოს უკვე გიცნობთ, გესმით? და ელოდება იმას, რომ თქვენ როდის განთავისუფლდებით და როდის იქნებით მარტო, ხო გესმით? როგორ განვითარდება, როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს, თქვენს პირად ცხოვრებას? ნახოთ აბა, როგორ ხედავს. თქვენს პირად ცხოვრებას ხედავს ტარო ძალიან კარგად, ჩემო კარგო. მხოლოდ ერთი რაღაცა, რომ აი ამ პიროვნებამ, რომელიც თქვენგან მიდის, ხომ, წარსულში შეიძლება, როგორც აი რაღაცა კიდე ბოლო რაღაცა მანევრი, არასასურველი მანევრი გაითამაშოს თქვენ ცხოვრებაში, გესმით? იმიტომ რომ ის ვერ შეეგუება ძალიან ადვილად, რომ მასზე უკეთესი პიროვნება შემოდის თქვენ ცხოვრებაში, ხო გესმით? აი თქვენი მომავალი, თქვენს მომავალს როგორ ხედავს? ნახეთ ტარო, აი დალოცვილი, ჯვრის წერა, ოჯახის შექმნა. აი, თქვენი ინტუიცია, ინტუიციის განვითარება. ბედნიერი კარტი. აი ესეთი კარტი გაიშალა, ჩემო კარგო, პირველი ვარიანტი. მაგოფილი ვარ ამ პირველი ვარიანტის და ახლა ვნახოთ ახლა მეორე ვარიანტი რას გვეტყვის. ეგ ჩვენ საუბრობთ ასეთ საკითხზე. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, თქვენ გინდათ დაოჯახება მასთან და მას თუ უნდა? და ნახოთ ახლა მეორე ვარიანტს გავშლით. მეორე ვარიანტი თქვენ და ის ეხლანდელი ურთიერთობა, როგორ ხედავს ტარო თქვენ და მის ურთიერთობას? შემდეგ წარსულში როგორი ურთიერთობა ქონდათ? მომავალში როგორი პირადი ცხოვრება გექნებათ, როგორ განვითარდება თქვენი პირადი საკითხები, თქვენი ცხოვრების პირადი საკითხები როგორ განვითარდება? თქვენი ჩაფიქრებული პიროვნების ფიქრები და ინტერესი თქვენს მიმართ და როგორ ხედავს ტარო თქვენს მომავალს? ესე თქვენი ახლანდელი ურთიერთობა, პირადი ცხოვრება როგორ გამოიყურება? აბა ნახოთ. თქვენგან წასულია მამაკაცი, ჩანს თქვენს სევდას, თქვენს დარდს, თქვენს ცრემლებს. აბა ნახოთ წარსულში როგორი ურთიერთობა ქონდათ. წარსულში ბედნიერი იყავით თქვენ ამ პიროვნებასთან, ძალიან ბედნიერად გრძნობდით თავს. მომავალში თქვენი პირადი ცხოვრება როგორ იქნება? მომავალში თქვენი პირადი ცხოვრება ასევე არასასურველი მამაკაცის ხელში იქნებით, რომელიც მხოლოდ გართობაზე ფიქრობს და დროის ამტარებაზე თქვენთან. აბა მისი ფიქრები და მისი გრძნობები, ეს პიროვნება არაფერს არ ფიქრობს დაოჯახებასთან დაკავშირებით. და ბატარო როგორ ხედავს თქვენს პირად ცხოვრებას? ტარო როგორ ხედავს თქვენს პირად ცხოვრებას? იცით, ეს ყველაფერი, სავარაუდოდ ეს ყველაფერი წავა წარსულში და თქვენ დაიწყებთ ახალ ცხოვრებას,
ახალი პიროვნება შემოდის თქვენს ცხოვრებაში. აი ნახეთ, მინდა გაჩვენოთ. აი ახალი პიროვნება შემოდის თქვენს ცხოვრებაში და ბედნიერი ურთიერთობა. ძალიან საინტერესო პიროვნება. აბა როგორ განვითარდება ამ პიროვნებასთან თქვენი ურთიერთობა? აბა ვნახოთ. ახალ პიროვნებაზე ვსაუბრობ. ეს მიდის, ეს წარსულში მიდის ეს პიროვნება, რომელიც ეხლა გყავთ. ეს უნდა გავუშვათ წარსულში, იმიტომ რომ ამასთან დაოჯახების პერსპექტივა არ ჩანს საერთოდ. და შემოუშვით ცხოვრებაში ახალი პიროვნება, რომელზედაც ეხლა ვეკითხები ტაროს, როგორ განვითარდება მასთან ურთიერთობა ამ ახალ პიროვნებასთან. ახალი პიროვნება, რომელსაც თან მოყვება რაღაც ფიქრები, სევდა და პრობლემა. ამ ახალ პიროვნებასთანაც რაღაც არ არის დაგაგებული ბოლომდე თქვენი ურთიერთობა. აქაც არის რაღაც გაურკვევლობები. Ну, შემდეგ გავშალოთ ამ საკითხზე. თუ მოგინდება და თუ დაინტერესდებით, პირადად გავშალოთ პერსონალურად ონლაინში WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. ჩემს ტელეფონის ნომერში გახსენეთ 599 577 343. თქვენ დასვათ შეკითხვებს დაროსთან, ხოლო მე მოგაწოდებთ ინფორმაციას. ასეთი პერსონალური გასვლა არის როგორც სხვებთან, ისე ჩემთანაც ფასიანი. შემდეგ მესამე ვარიანტი და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: თქვენ გინდათ მასთან დაოჯახება და მას თუ უნდა? აბა ვნახოთ. თქვენი ახლანდელი ურთიერთობა როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას ჩაფიქრებულ მამაკაცთან? ნახოთ აბა თქვენი ახლანდელი ურთიერთობა. თქვენი ახლანდელი, თქვენ ძალიან ძლიერი ქალბატონი ხართ, მაგრამ თქვენ შორის ვიღაც ქალია. ვიღაც ქალია, რომელიც აფუჭებს ამ თქვენს ურთიერთობას. აბა წარსულში როგორი ურთიერთობა ქონდათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? წარსულში როგორი ურთიერთობა ქონდათ ჩაფიქრებულ მამაკაცთან? იცით რა არის? ზოგადად აი ამ პიროვნებასთან არც წარსულში არ იყავით დიდი ბედნიერი, მინდა გითხრათ. აბა მისი ფიქრები თქვენს მიმართ როგორი იყო და როგორი არის ახლა? მისი ფიქრები თქვენს მიმართ. თქვენ მას უყვარხართ, იცით როგორ მნიშვნელოვანი ხართ თქვენისთვის. ვერ აგიწერთ ისეთი მნიშვნელოვანი ხართ, მაგრამ ვიღაცა ქალია, რომელიც შუაში გიდგათ. აბა ვნახოთ მომავალი, თქვენი ურთიერთობის მომავალი, როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. ეს არის მესამე ვარიანტი. როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? კიდე მინდა გითხრათ, რომ ეს პიროვნება, ამ პიროვნებისთვის თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი ხართ. მას უჭირს ამ ურთიერთობის შენარჩუნება. რაღაც გარემოებების გამო. აბა როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? როგორ ხედავს? ნახოთ. ეს ურთიერთობა მთავრდება ჩემო კარგო და აიცით რა, ამასთან ერთად რაღაცა ფინანსური ზარალი წარმოგადგეთ. წარმოგადგეთ თქვენ ფინანსური ზარალი. იმიტომ რომ თითქოს ამ პიროვნებასთან არის დაკავშირებული რაღაც. და ძალიან მთხილად იყავით. ხო, აი ესეთი იყო მესამე ვარიანტი. ხო, ეს ფინანსური ზარალი მეთქი რომ გითხარით, აი ეს ბოლოს ტარო როგორ ხედავს თქვენი ურთიერთობის გაგრძელებას. აი ნახეთ, თქვენი გზნობების დასრულება და რაღაც მიყვება, აი ესეც ფინანსები მასთან ერთად.
ხო, შემდეგ მოდით მეოთხე ვარიანტიც გავშალოთ ბარემ. Да всаубрут дасет темазе. Тквен гиндат мастан даоджахеба да мас ту унда. Повнахот. Тквен эхландели уртиертоба внахот аба, როგორ ხედავს ტარო თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას. მოვიდა ორი კარტი. ვნახოთ. თქვენი ეხლანდელი ურთიერთობა არის ესეთი. რომ გეგონათ, რომ თქვენ ყველაფერი კარგად ქონდათ ამ პიროვნებასთან, თითქოს რაღაცა მთავრდება ამ ურთიერთობაში. აბა წარსულში როგორი ურთიერთობა ქონდათ? როგორი ურთიერთობა ქონდათ წარსულში, ვნახოთ. წარსულში. წარსულში ძალიან საინტერესო ურთიერთობა ქონდათ. როიტყვიან, ერთად იყავით, ერთი სულისკვეთებით იყავით. მშვენივრად უგებდით ერთმანეთს, არ ვიცი რა გინდოდათ მეტი. აბა ვნახოთ, მისი ფიქრები, აბა ვნახოთ, როგორი იყო თქვენს მიმართ, რას ფიქრობდა თქვენს მიმართ, მისი ინტერესები ვნახოთ. მისი ფიქრები. იცით რა არის მისი ფიქრები? ცოტა რაღაც პრობლემური პიროვნება, პრობლემური, და მას ჰქონდა პრობლემები და მე ვერ გიტყვით, რომ მას არ ჰქონდა ვთქვათ გრძნობა თქვენს მიმართ, მაგრამ რაღაცა პრობლემები ძალავდა ამ გრძნობას, იცით? მის ცხოვრებაში რაღაც თითქოს ფიქრობდა, უფრო მეტი საფიქრალი ჰქონდა და არ თითქოს აი გაკლებდა თქვენ ყურადღებას. უფრო თვით გადარჩენაზე ფიქრობდა ეს პიროვნება, თვით გადარჩენაზე. და გარდა ამისა, ეს თვით გადარჩენაზე ეს ფიქრი, ხო, უფრო პირველ პლანზე იყო მისთვის. პირველ პლანზე. თუმცა აი აქ ჩანს, აი ამ კარტში, რომ ის კარგად გრძნობდა თავს თქვენთან. თან ამის პარალელურად რაღაცა საქმესაც ეჭიდება. რაღაცა საქმეს თქვენ უგებდით ერთმანეთს, თქვენ განსაკუთრებით შედიოდით მის მდგომარეობაში. ეს არის ძალიან პატიოსანი ადამიანი, იცით? ძალიან პატიოსანი ადამიანი და პატიოსან ადამიანს საერთოდ უჭირს ცხოვრება, იცით? აი ფინანსების გამომუშავება აქვს მხედველობაში. რაც უფრო პატიოსანი ადამიანი, მას უფრო უჭირს ეკონომიურად. ხوارა ეს ჩემი აზრი არ არის და მე არ ვამტკიცებ, მაგრამ ზოგადად უფრო გავრცელებულია ასეთი მდგომარეობა, როცა ადამიანი პატიოსანია, მას უფრო უჭირს ცხოვრება და თავის გატანა, მით უმეტეს როცა ისეთ ზოგადად ისე სამძიმებულია, ხო? რაღაცა ისეთი ფინანსური გაჭირვება ქვეყანაში. მოდით აბა ვნახოთ ტარო როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას. ვნახოთ აბა როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. ამ პიროვნება ის, რა ქვია, პირა ცხოვრებაში ჩანს მეორე სხვა ქალბატონი. სხვა ქალბატონი ჩანს, რომელიც ფინანსურად ძლიერია, შეიძლება ითქვას ბიზნეს ვუმენი. და ეს პიროვნება უკვე კმაყოფილია ამ ქალბატონით. მე არ მინდა ვუწოდო ამ პიროვნებას ალფონსე, მაგრამ რაღაც ესეთი პიროვნება გამოვიდა. რაღაც უფრო მეტი ინტერესი აქვს იმ ქალბატონის მიმართ. ვინაიდან მას უფრო მეტი ფინანსური კარგი მდგომარეობა აქვს, გესმით? მოდით აბა ვნახოთ ახლა ტარო როგორ ხედავს ზოგადად თქვენს ურთიერთობას. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ზოგადად? ხო, აქ უკვე გამოიკვეთა, იცით რა, ამ ურთიერთობამ განიცადა განვითარება,
განვითარება და თითქოს ყველაფერი თავთავის ადგილზე დადგა. გამოიკვეთა ამ პიროვნების ნამდვილი სახე, რომელსაც სჭირდებოდით თქვენ რაღაცის გამო, რაღაც ინტერესი ქონდა მას, უფრო ფინანსური თუ ეკონომიური რაღაც ისეთი. თქვენ აღმოჩნდით გაურკვევლობაში ამის გამო, როგორ მოქცეულიყავით და როგორ მოიქცეთ, არ იცით. მაგრამ ყოველ შემთხვევაში თქვენ უფრო ახერხებთ აქეთ ამ ურთიერთობიდან უფრო გამარჯვებული გამოდიხართ, ვიდრე ის გადის ამ ურთიერთობიდან, ხო გესმით? ის გადის ამ ურთიერთობიდან, რო იტყვენ ის თავის გზას დაადგება და თქვენ კი თქვენ გზას. და მინდა გითხრათ, რომ თქვენ უფრო მოგებული იქნებით, იცით, ამ ურთიერთობიდან გასვლით. იმიტომ რომ თქვენ უფრო პერსპექტიული მომავალი გელოდებათ ყოველ მხრივ, სიყვარულშიც, კარიერულად და ყველანაირად. ასეთი იყო მეოთხე ვარიანტი. აი ეს ბოლოს, აი ესეთი თქვენ კენარის სამყარო. ხო, ეს იყო მეოთხე ვარიანტი. ოპარე, მეხუთეც მივამატოთ. რომელი ვარიანტი რეზონირდება თქვენს მიმართებაში, აი ეს ინფორმაცია იქნება თქვენი. იმედია გამოგადგებათ ეს ინფორმაცია, როცა ინფორმირებული ადამიანი შეიარაღებულიც არის, ხო ისეა? ხო, ახლა მეხუთე ვარიანტი და ჩვენ საუბრობთ თემაზე. თქვენ გინდათ მასთან დაოჯახება და მას თუ უნდა? აბა ნახოთ. ესე იგი, ოთხი ვარიანტის ურთიერთობა განვიხილეთ. თქვენ ახლანდელი ურთიერთობა. შვენიერი კარგი ურთიერთობა ჩანს, მაგრამ უფრო მატერიალურ დონეზე, უფრო ხორციელ დონეზე, უფრო როიტყვიან გზნობების დონეზე. სულიერების დონეზე კი არა, გზნობების დონეზე. აბა როგორი ურთიერთობა ქონდათ წარსულში? ნახოთ აბა. წარსულში აი ესეთი. Ну, მეგობრობით დაიწყო თქვენი ურთიერთობა. თითქოს რაღაცა მრჩეველივით იყო, რაღაცას ეკითხებოდით ამ პიროვნებას და ისიც პასუხობდათ და შეიძლება თქოს, აი რაღაცა სულიერ მეგობრულად დაიწყო თქვენი ურთიერთობა. სულიერების საფუძველზე, რაღაც სულიერად. ორი მსგავსი სული, აი ასე ვთქვათ. ხო, შემდეგ მომავალში როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა? თქვენს ურთიერთობას რაღაც უსიამოვნება ელოდება, ჩემო კარგო. რაღაც ფინანსური პრობლემებია და იცით, და ეს ემოციურად ძალიან იმოქმედებს თქვენს ურთიერთობაზე, ფინანსური პრობლემები. თითქოს რაღაცას კარგავთ, რაღაცა დანაკარგია თითქოს. ცდილობდა შენარჩუნებას ეს ადამიანი, თუ თქვენ ცდილობდით შენარჩუნებას, მაგრამ მაინც რაღაცას კარგავთ. აბა ნახოთ მისი ფიქრები და ინტერესი თქვენს მიმართ. აბა ნახოთ მისი ინტერესი და ფიქრები თქვენს მიმართ. ეს ადამიანი არ არის ერთგული თქვენი. არ არის ერთგული. აქ კიდე დაფარულია ინფორმაცია. აბა რას ფარავს, რისი თქმა უნდა ამ კარტს? პიროვნებაზე ვსაუბრობთ. როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნებას? მისი ფიქრები. ეს პიროვნება თქვენ პატივს გცემთ. როგორც ძლიერ ქალბატონს, როგორც ჭკვიან ქალბატონს, როგორც შეიძლება თქვენს კარგი ფინანსური მდგომარეობა გაქვთ, ისევე როგორც წინა ვარიანტში ქალბატონს.
ნახეთ ძლიერი ქალბა, შემდგარი ქალბატონი ხართ, ასე ვთქვათ. ალბათ ტარო როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას მომავალში? ტარო როგორ ხედავს? ტარო ხედავს რაღაც ამ ურთიერთობის გამკაცრებას. თითქოს აღარ არის ის სითბო, რაღაც სიცივე წამოვიდა, უსუსხი, უსიამოვნება, კონფლიქტი. გაიგეთ, კონფლიქტი წამოვიდა. და ეს კონფლიქტი არ დამთავრდება, თუ თქვენ არ დაამთავრებთ. ხომ გესმით? კონფლიქტი არ დამთავრდება, თუ თქვენ არ დაასრულეთ ეს ყველაფერი. აი ესეთი იყო ეს მეხუთე ვარიანტიც, ჩემო კარგებო. ჩვენ გავშალეთ დღეს ხუთი ვარიანტი და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. თქვენ გინდათ მასთან დაქორწინება და მას თუ უნდა? ესე გამოვიდა, რომ მგონი არც ერთი ვარიანტი არ იყო ისეთი ძალიან მშვიდობიანი თავიდან ბოლომდე. ისე მინდა გითხრათ გულახდილათ, რომ ზოგადად ასეც ხდება ცხოვრებაში ეხლა, რომ იშვიათად თუ ვინმე ნახოთ ბედნიერი ქალი, გინდათ თუ კაცი, რომ აი ესე აწყობილი ქონდეთ ურთიერთობა ძალიან ისე ტკბილად და კარგად. ძალიან იშვიათია, ძალიან იშვიათია. და ასე გამოდის ტაროშიც, ასე გამოდის ტაროშიც. პირდაპირ აი ველოდები, როდის იტყვის რა ძალიან მშვიდობიან ურთიერთობას, მაგრამ არა, არა, არა და არა. არა და არა. დასვისებთ. ეს არის ცხოვრება. კარგით, ჩემო კარგებო, დღეს გაიშალა ესე იგი ტარო ისევ და ისევ ურთიერთობებზე. მოიწონეთ ვიდეო, თუ რა თქმა უნდა მოგეწონათ. ეს იქნება ერთგვარი მადლიერების გამოხატულება ტაროს, ტაროსგან მიღებულ ინფორმაციებთან დაკავშირებით. თქვენ მიიღეთ ტარო და გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს მოწონებით. ვიდეოს ქვემოთ არის ესეთი დალაიქების ღილაკი. აი გაჩვენებთ ახლა. ახლავე გაჩვენებთ, ჩემო კარგებო. აი, აი აქ. აი ნახეთ. აი ეს ადგილი, ეს არის მოწონების ღილაკი. ზედ დაგლიკავთ, აი. და ეს არის მოწონება. მოიწონეთ ვიდეო და გამოხატეთ მადლიერება. აგრეთვე გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აქვე შემოგთავაზებთ და აქვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. შეგიძლიათ მომწეროთ, დამირეკოთ WhatsApp-დან, Viber-ით და გაგიშლით პერსონალურად ტაროს კარტს. თქვენ დასვათ შეკითხვებს, რამდენიც გნებავთ, რაზედაც გნებავთ, კარიერაზე, პირაცხოვრებაზე, პიროვნების ამოცნობაზე, მის ფიქრებზე, მის ინტერესებზე და ასე შემდეგ. აი ასეთი პერსონალური გაშლა, როგორც სხვებთან, ისე ჩემთანაც არის ფასიანი. ხო, აი ეს მინდოდა მეთქვა და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ორმხრივი სიყვარული და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.